Cartolieri, ojachis simt că ți se dese cât mindistres, chidmet mai suc a meore dagnishnavs. Am dreptând a găsire bitorulie ca cartolos catolicos patriarchma. Tchetat bilisis mtavar episcoposma, te bici un tisadat schuma pxazetis mitropolitma. Ut mindes mada unet aresma ilia meorem. Qovlat mindes same bisa patriarchot adzarshi. Xhtis mshoblisad misa vedrebeli paraklisi gadai khada. Da kuq anas xhtis mshoblis shemts eobit gabtsqineba. Ojachebski simt că ți se dă camravleba usurva. Dres, განსაკუთრებული დღეა, შემოგზანდა მოციქული ანდრია პირველწოდებული ხატით ხელში. Ანდრია პირველწოდებული აგრძელებს თავის ღვაწლს. Dres არის ასევე დღე სიმტკიცისა, ოჯახისა. Ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი ლოცავს მტკიცე ოჯახს. Povlați mi dați și omnis lăsuit, mers mă dalosos, dați lieros, gautriano, sahartelo, la ce ni eclesia. Povlați mi dați și omnis lăsuit, mers mă aglașene binos, ațmuri sahartelo, tazari. Amin. Paraclisis დაწყებამდე დედაქალაქის მოსახლეობა ვარდების მოედანზე დღის 12 საათიდან შეიკრიბა. Ლოცვითი მსვლელობა დაიწყო მას შემდეგ, რაც მცხეთიდან აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი ჩამოაბრძანეს. Ვარდების მოედნიდან ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრამდე მორწმუნეებმა გზა ფეხით, ლოცვითა და გალობით გაიარეს. სიწმინდეს წმინდა სინოდის წევრები და სასულიერო პირები მოუძღვებოდნენ. Dres, განსაკუთრებული დღე არის, ჩვენ აღნიშნავთ ოჯახის სიწმინდის დღეს და აწყურის ღვთისმშობლის ხატთან ერთად იმართება მსვლელობა. Ეს მსვლელობა უკვე რამდენიმე დღე არის დაწყებული, 10 მაისს დაიწყო თურქეთის ტერიტორიიდან, შემდგომ გამოიარა ანდრია პირველწოდებულის გზა, იყო აწყურში, დღეს იყო სვეტიცხოველში და სვეტიცხოვლიდან მობზანდება ეს ხატი სამებაში და ჩვენ ჩვენი ერი, ჩვენი ხალხი სიხარულით ვეგებებით ყოვლადწმინდა დედა ღვთისმშობელს და ვითხოვთ მისგან ლოცვა კურთხევას ჩვენი ოჯახების დალოცვისათვის. Დღეს არის ოჯახის სიწმინდის დღე, რომელიც მისმა უწმინდესობამ დააწესა. Ოჯახი, ეს არის ძირითადი ინსტიტუტი სახელმწიფოსთვის. Ოჯახის სიწმინდის დაცვა არის თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა და ჩვენ ვიცავთ ამ სიწმინდეს და შევთხოვთ დედა ღვთისმშობელს სიკეთეს, სიხარულს, წყალობას და კეთილდღეობას ჩვენი ოჯახებისათვის. Მსვლელობის მონაწილეები დღეს ერთმანეთს სიხარულით ულოცავდნენ და ოჯახის სიწმინდის და სიმტკიცის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ. აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი და აი ხატის ასლი დღეს გამოივლის იმ ტრადიციულ გზას, რომელიც ისტორიულად მან გამოიერა თურქეთიდან საქართველომდე. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ, რათა კიდევ ერთხელ პატივი მივაგოთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და შევაოდროთ მათ ჩვენი ოჯახების სიკეთე და ჩვენი ოჯახების დაცვა. დღეს არის ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე და როგორც მოხსენებათ ეკლესიური სწავლებით, ოჯახი არის მცირე ეკლესია, ასევე ოჯახი გაახლავთ თავისუფლების და ზოგად საკაცობრიო ღირებულების ბასტიონი, ასე რომ ყველა ერთად უნდა ზრუნავდეთ ოჯახის სიწმინდისათვის. დღეს მოვედით, იმიტომ რომ აღნიშნოთ ოჯახის დღე. Ოჯახი, ეს არის ქვეყნის მშენებლობის ქვაკუთხედი. Მხოლოდ ოჯახზე შენდება ქვეყანა. Და დღეს არის კიდევ აწყურის შემობძანების დღე, აწყურის ხატის შემობძანების დღე. Ეს არის ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე. საქართველო ისეთი ტრადიციების ნიადაგზე დგას, რომ არ შეიძლება ამ ტრადიციებს უღალატოთ და ესეთი დღე ალბათ ნამდვილად განსაკუთრებულია ქართველებისათვის. ყველა ქართველი აქ უნდა იყოს. Მე მინდა ვისურვებდი ისეთ საქართველოს, სადაც ტრადიციები არ დაიკარგება. Ოჯახი არის მთავარი ამოსავალი. Ძლიერი ოჯახი, ვიცით, ძლიერი სახელმწიფოა და მითუმეტეს ახლა ისეთი დროა, ისეთი პერიოდი არის განსხვავებული, რომ 1000 ბოროტი ძალები უტევენ ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენ ადაწესებს. Მე პირადად შემი, როგორც ერთი რიგითი მოქალაქის, ასე ვთქვათ, ვალდებულებად ვიმაჩნია ის ადაწესი და ქართული ადაწესი მართლმადიდებლობასთან ერთად არის აღმოცენებული. Დიდმა ილიამ თქვენი კი არა თქვა, რომ ქართველებმა 20 საუკუნის უკან ისტორიული ნაბიჯი გადადგეს, რომ მიიღეს მართლმადიდებლობა.
ამიტომ ჩემი და ჩემი თავობის მოვალეობაა რომ ჩვენ ეს დავიცვათ და გადავცეთ ჩვენ შვილებს. Მსვლელობას საეკლესიო ბაირაღებით წინ სტიქაროსნები მიუძღოდნენ ღონისძიება საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის ორგანიზებით მოეწყო. Გილოცავთ დღევანდელ დღეს ტრადიციულად 17 მაისს დატესტა ოჯახის სიწმინდის დღე და ყოველ 17 მაისს მშვიდობიანი ლოცვით მსვლელობით აღინიშნება ეს დღე. Გულოცავს სრულიად საქართველოს მსვლელობის დასრულების შემდეგ. Მსვლელობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც მისი უწმინდესობა გადაეხდის პარაკლისს, დავლოცავს ეს და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვათ, რომ დღევანდელი დღე არის ოჯახის სიწმინდის დღე, ყველას მოუწოდებთ, რომ გაუფრთხილდნენ ჩვენ ფასეულობებს, ჩვენს ოჯახს, ჩვენ ქვეყანას. Მსვლელობის მონაწილეებს საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი ტაძრის შესასვლელში შეეგება. აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს ემთხვია და შეკრებილი მორწმუნენი დალოცა. ამ დღეს სრულიად საქართველო აღნიშნავს. ქვეყნის ეპარქიებში პარაკლისები აღევლინა და საყოველთაო მსვლელობები მოეწყო. აღსანიშნავია, რომ ოჯახის სიმტკიცისა და სიწმინდის დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ინიციატივითა და ლოცვა-კურთხევით 17 მაისს გასულ წელს დაწესდა. მეათე საიუბილეო მსოფლიო საოჯახო კონგრესის მესამე ეტაპი სასტუმრო რადისონ ბლუ ივერიაში გაიმართა. სამ პარალელურ სესიაზე კონფერენციის მონაწილეებმა ოჯახი და ქორწინება, ტრადიციული ღირებულებები და გამოწვევები განიხილეს. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა განსაკუთრებული ყურადღება აბორტსა და მის სავალალო შედეგებზე გაამახვილეს. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებმა აბორტის შემდგომ მდგომარეობასა და ამ ფაქტის ოჯახზე გავლენის შესახებ საუბრეს. დღევანდელი კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ოჯახი ცივილიზაციის კრიზისის ზღვარზე. აფრიკული კულტურული მემკვიდრეობის ფონდის წარმომადგენელმა საკუთარი ქვეყნის მაგალითზე ისაუბრა და სტუმრებს ამ მიმართულებით გამოცდილება გაუზიარა. სესიების დასრულების შემდეგ კი კონგრესის საზეიმო დახურვა რუსთაველის თეატრში შედგა. ოჯახის კულტურას მთელ მსოფლიოში ემუქრება ძალიან დიდი საფრთხე. ყოველ წელს იკვლება 45 მილიონი ბავშვი. Liberalului ideologiz droși scoși. E sari suprometi, vidre, pirueli da meurem sopli omebi, erta tagebuli da quella religiuri omi, erta tagebuli. Kacoburi obis istoria și arasodis ardangreul amdeni ojahi. Amerikis se erte u statepsi, ormuz da tormenti procenti ojahepse ingreu. Bavșui satuis, quella ze didi trauma, ari dedis da mamis gașoreba. Კონფერენციის მნიშვნელობა იმაშიც აისახება, რომ ამ კონგრესს პირველად ვატარებთ ქვეყანაში, რომელიც ისტორიულად მართლმადიდებლურია. გუშინდელ გამოსვლაში პირველ რიგში ვისაუბრე იმაზე, თუ როგორ აღვიქვა მე ოჯახის თემას და როგორია ჩემეული ხედვა. ჩემს მოხსენებაში კი მთავარი ბავშვები და მათი დაცვაა. ჩვენ პასუხისმგებლები ვართ მათზე, როდესაც მშობლები ვხვდებით. ყველაფერი სხვა კი უკვე მეორე ხარისხოვანია. ვფიქრობ, რომ შობადობის ზრდა და პასუხისმგებლიანი ოჯახების შექმნა აუცილებელია. Პირველად საქართველოში ეროვნული სამოსის დღე აღინიშნება 18 მაისს აბანოთუბნის ტერიტორიაზე. ქართულ ნაციონალურ ტანსაცმელში გამოწყობილი ადამიანების დანახვა არავის გაუკვირდება. მოქალაქეებს შესაძლებლობა ეძლევათ საყოველთაო აღნიშვნას ეროვნულ სამოსში გამოწყობილები შეუერთდნენ. როგორც ღონისძიების ორგანიზატორებმა პრესკონფერენციაზე აღნიშნეს, ფესტივალის ფარგლებში დედაქალაქსა და საქართველოს ხუთ დიდ ქალაქში ქართული ეროვნული სამოსის და აქსესუარების მრავალფეროვანი გამოფენები მოეწყობა. ღონისძიება გალა კონცერტით დასრულდება. ეროვნული სამოსის დღის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები გეგმავენ ინიციატივა სახელმწიფო სტრუქტურებში წარადგინონ, რათა შემდგომ წლებში დღესასწაული ოფიციალურად აღინიშნოს. უმეტესობა ეს გამოფენები იქნება დაკავშირებული საქართველოს ისტორიასთან, იქნება გამოსვლები და საღამოს უკვე სადღაც 7-დან იქნება გალა კონცერტი. ქართული ქორეოგრაფია იქნება და უფრო იმის გამო, რომ ეს დღეა საქართველოსთან დაკავშირებული, თვითონ კონცერტი მიიძღვნება საქართველოს ისტორიას. ჩვენი ეროვნული სამოსი ითვლის საუკუნეებს და მისი პატივსაცემად უნდა იყოს დღე აუცილებლად, რომელშიც ყველა ქართველი და არაქართველი ეთნიკურად მიიღებს მონაწილეობას. საქართველო, ვიცით, რომ ეთნიკურად ძალიან მდიდარია. მათთვისაც საინტერესო იქნება ეს დღე.
18 მაისს მუზეუმების საერთაშორისო დღის აღნიშვნას საქართველოს შეუერთდება. Ამ თარიღთან დაკავშირებით გამოფენები, საგანმანათლებლო პროგრამები და კულტურული აქციები გაიმართება. Პროგრამის დეტალებზე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში უძღების ხელმძღვანელმა ისაუბრა. Მიხეილ გიორგაძის განცხადებით 21 მაისს საქართველოს თითქმის ყველა მუზეუმში აქცია „ღამე მუზეუმში“ მოეწყობა. Პროექტის ფარგლებში დამთვალიერებლებს საშუალება ექნებათ მათთვის სასურველსაცავს ღამის პირველ საათამდე ესტუმრონ. Დღესვე მინისტრმა მუზეუმების თანამშრომლები მადლობის სიგელებითა და სამახსოვრო საჩუქრებით დააჯილდოვა. წარმოვადგინეთ სულ ახალი წიგნი, რომელიც დაიბეჭდა პირველად. ეს გახლავთ მუზეუმების გიდების სახელმძღვანელო, რომელიც მომზადდა სამხატვრო აკადემიაში 21 მაისს, შაბათს ღამე, ყველა მუზეუმი მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება ღია. ეს იქნება არა მხოლოდ უბრალოდ ტრადიციული, ასე ვთქვათ, ექსპოზიციის დათვალიერება, არამედ დატვირთულია ეს ღამე ბევრი სხვადასხვა ღონისძიებებით, გამოფენებით. ყველა ჩემ კოლეგას მიულოცავ დღევანდელ დღეს. Მუზეუმის ყველა თანამშრომელს მიულოცა მუზეუმების საერთაშორისო დღეს. Მადლობას მოვახსენებ კულტურის სამინისტროს ჩვენი ღვაწლის დაფასებისათვის. ღამე მუზეუმში ჩვენთან დაგეგმილია უკვე დიდი ხანია. მთელი 9 საათიდან იწყება ღონისძიება და მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობს ეს კულტურული საგანმანათლებლო პროგრამები. ნაჩვენები იქნება ფილმი „აკაკეს აკვანი“ და მოწვეული ყავს უამრავი სტუმარი. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ღონისძიებათა დარბაზში აფხაზეთიდან დევნილი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციის მონაწილეებმა დამთვალიერებლისთვის სხვადასხვა სტილში შესრულებული ნიმუშები წარმოადგინეს. ხელოვანები საღამოს ოჯახებთან ერთად სტუმრობდნენ. დღესვე გაიმართა სტუდია ავტოგრაფის მიერ მომზადებული სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის „უდროობის გმირი“ ჩვენებაც. სურათი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის პირველი თავმჯდომარის არზაყან ემხუარისა და მისი ოჯახის წევრების ცხოვრებასა და ბედს ეძღვნება. ფილმის ავტორი ნინო ხოფერია, რეჟისორი კი ზვიად მიქელაძე გახლავთ. ღონისძიება ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღესთან დაკავშირებით ჩატარდა. ცნობილი ფილმი, რომელიც ეძღვნება არზაყან ემხვარს, აფხაზეთის მთავრობის პირველ ხელმძღვანელს, დაუფასებლად წავიდა ამ ქვეყნიდან. ის გარდაიცვალა პარიზში და ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ მისი სახელობის ქუჩა გავხსენით, მერია დაგვეხმარა და თავისი როგორც იყო ნიშნებით არაკლისი პარიზში, იქ ლევილის სასაფლაოზე და ფილმი, რომელიც მოგვითხრობს მისი საქმიანობის წესის და ცხოვრების იმ პერიპეტიებზე, რომელიც მან გამოიარა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უსწმინესია და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევის ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე აღინიშნება. შესაბამისად ჩვენ ტელევიზია შეეცადა ამ ღონისძიებას შეხმიანებოდა. ჩვენთან მოწვეული არიან აფხაზეთიდან დევნილი მხატვრები თავისი ოჯახებით, რომელთა გამოფენაც დღეს ჩვენთან წარმოდგენილია დარბაზში. მოსკვი უნიკალურად აფორმებს მე-14 სახელოვნებო სკოლისა და მე-16 მუსიკალური სკოლის აღსაზრდელები. რვა მხატვარმა, რომლებიც მოწვეული იყვნენ ერთ სულოვნების მიერ, აი მოვაწყვეთ ეს გამოფენა, სადაც გარკვეულწილად რასაკვირველია აფხაზეთი ჩანს, რადგანაც აფხაზეთიდან დევნილი მხატვრების გამოფენა. აქ არის თითქმის ყველა თაობის მხატვრები, ახალგაზრდა მხატვრებიც. სოფლის მეურნეობის სფეროში სატელიტური მეტეოროლოგიური მონაცემების გამოყენებაზე სასტუმრო ვერე პალაში იმსჯელეს. შეხვედრა გარემოს ეროვნული სააგენტოსა და მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის ინიციატივით გაიმართა. მხარეებმა საქართველოში სასურსათო უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით თანამედროვე სატელიტური ტექნოლოგიების გამოყენების საკითხები განიხილეს. ჩვენ თანამშრომლობთ გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან. ჩვენ სტრატეგიაშიც ერთ-ერთი მიმართულება არის ეგრეთ წოდებული კლიმატგონივრული პოლიტიკის ჩამოყალიბება. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს, ისე ვთქვათ, ამ სტიქიებთან და კლიმატთან ბრძოლა.
ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ვფლობთ უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოსგან და მომავალშიც გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამა. გარემოს ეროვნული სააგენტოსთვის აგრომეტეროლოგიის განვითარება არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, ვინაიდან ბოლო პერიოდშიც ჩვენ მოვლენებმა ნათლად დაგვანახა, რომ კლიმატის ცვლილება და სხვადასხვა ექსტრემალური მეტეოროლოგიური მოვლენების განვითარება ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს სოფლის მეურნეობაზე და სწორედ აგრომეტეოროლოგია არის ის დარგი, რომელსაც ამ ნეგატიური გავლენის შერბილება შეუძლია. თბილისის შემოსავლელი გზის რეაბილიტაცია დასასრულს უახლოვდება. მიმდინარე სამუშაოებს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე ირაკლი ხერგიანი ადგილზე გაეცნო. გზის მონაკვეთი გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფლებზე გადის და მას დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც საერთაშორისო სატრანზიტო ტვირთების გადაზიდვისთვის, ასევე სასოფლო სამეურნეო თვალსაზრისით. როგორც ცნობილია, სამუშაოები მიმდინარე წლის ზაფხულში დასრულდება. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 12,121,000. აღნიშნული პროექტის ფარგლებში გამოიცვლება ასფალტო-ბეტონის საფარი, რეაბილიტაცია ჩაუტარდება ხიდებს, წყალგამტარმილებს, მოეწყობა თვარამილი დიზელები. ამ ეტაპზე პროექტის ფარგლებში უკვე დაგებულია პირველი ფენა ასფალტო-ბეტონის საფარი, მიმდინარეობს უკვე შემდეგი ეტაპის სამუშაოები, როგორც მაგახსენეთ, პროექტის დასრულების ფაზაშია და იგი უახლოეს პერიოდში დასრულდება.